პირველ შეწირულ ძღვენთა ლიტურგიის ატრიბუციისათვის. ლეონიდე ებრალიძე. ვახტანგ მეექვსის სტამბაში 1710 წლის პირველ ნაბეჭდი ქართული კონდაკი პირველ შეწირულ ძღვენთა ლიტურგიას ასათაურებს როგორც საღმრთო წირვა სიწმინდის განახლებისა, წმიდისა მამისა ჩვენისა დიდისა გრიგორისა. ვახტანგისეული კონდაკიდან მოყოლებული რომის პაპი გრიგოლ დიდი 540, 604, რომელიც აღმოსავლეთში დიოლოგოსის სახელით არის ცნობილი, გვხვდება უკლებლივ ყველა ბეჭდურ გამოცემაში, რომელიც პირველ შეწირულ ძღვენთა ლიტურგიასთან არის დაკავშირებული. მართალია 1824 წელს მოსკოვში დაბეჭდილ კოდაკში წირვა სახელდებულია როგორც მხოლოდ საღმრთო მსახურება პირველ შეწირულისა ავტორის გარეშე, მაგრამ იმავდროულად ავტორობაზე მიანიშნებს ერთი მხრივ წინა გვერდზე მოთავსებული გრავიურა გრიგოლ დიდის გამოსახულებით, მეორე მხრივ კი ჩამოლოცვა, რომელიც მეოხად უხმობს წმიდათა შორის მამასა ჩვენსა გრიგოლ დიოლოგოსს. იგივე ითქმის 1899 წელს ექვთიმე ხელაძის სტამბაში დაბეჭდილ კონდაკზეც. 1908 წელს ეპისკოპოს პეტრე კონჭოშვილისა, დეკანოზების, კორნელი კეკელიძისა და კალისტრატე ცინცაძის რედაქტორობით გამოცემული სამღვდელმთავრო კონდაკში, რომელიც სამართლიანად მიიჩნევა ქართულ საღვთისმსახურო წიგნთა შორის ყველაზე გამართულ ტექსტად, ლიტურგია სახელდებულია როგორც წესი საღმრთოისა ლიტურგიისა პირველ შეწირულთა ძღვენთაისა. აქაც ჩამოლოცვა იხსენიებს წმიდათა შორის მამასა ჩვენსა გრიგოლ ხრომთა პაპსა, წირვის დასასრულს კი გრიგოლ დიდის ტროპარ კონდაკიც აქვს დართული. როგორც ვხედავთ, პირველ შეწირულ ძღვენთა ლიტურგიის ასოცირება გრიგოლ დიდის სახელთან ფართოდ არის გავრცელებული ქართულ ბეჭდურ საღვთისმსახურო წიგნებში. სლავური საღვთისმსახურო წიგნების დიდი ნაწილი იმეორებს 1824 წლის მოსკოვური ქართული კონდაკის პრინციპს, გრიგოლ დიდი მოიხსენიება არა სათაურში, არამედ ჩამოლოცვაში. ხოლო რაც შეეხება ბერძნულ საღვთისმსახურო წიგნებს, მათ უმრავლესობაში ამოღებულია დიოლოგოსის ხსენება როგორც სათაურიდან, ასევე ჩამოლოცვიდანაც, რისი მაგალითიც 2020 წელს მსოფლიო საპატრიარქოს მიერ გამოცემული იერატიკონია. რასთან გვაქვს საქმე? ბურუსით მოცული ატრიბუციის საკითხი რამდენიმე წლის წინ საფუძვლიანად შეისწავლეს სტეფანო პარენტიმ და სტეფანოს ალექსოპულოსმა, მანამდე კი მოკლე სტატიაში მიხეილ ჟელტოვმა. ჩვენი წერილის მიზანიც სწორედ ხსენებული კოლეგების რამდენიმე დაკვირვების გაზიარებაა. ძველ ქართულ ევქოლოგიურ წყაროებში პირველ შეწირულ ძღვენთა ლიტურგია მოიხსენიება როგორც წესი განახლებისა და ორი ძირითადი რედაქციით მოგვეპოვება. პირველი მათგანი ასახავს პალესტინურ, იერუსალიმურ, მეორე კი ბიზანტიურ, კონსტანტინოპოლურ ლიტურგიულ ტრადიციას. ამ მხრივ განსაკუთრებით საინტერესოა სინ გეოֆ-ო 89 სტეფანე დვალის მიერ გეთსამანიაში გადაწერილი მე-12 საუკუნის ქართული ლიტურგიკონი სინის მთიდან. ლიტურგიკონი ბასილი დიდისა 1-45 და იოანე ოქროპირის 46-69 ჟამისწირვების შემდეგ შეიცავს ორი სიწმინდის განახლების წესს. ჟამისწირვა მარხვათა განახლება ითქმული წმიდისა ბასილისის 71-86. წესი სიწმინდისა განახლებისა წმიდისა მოციქულისა იაკობის 88-93. რამდენადაც ჩვენი ინტერესის საგანი არ არის პალესტინური ტრადიციის მიმოხილვა, რომელიც გარდა ხსენებული ხელნაწერისა, შესულია ასევე მიხეილ თარხნიშვილის მიერ გამოცემული გრაცის ქართული ხელნაწერის შემადგენლობაში, მხოლოდ იმის თქმით შემოვიფარგლებით, რომ პალესტინური ლიტურგიული ტრადიციის კონტექსტში, სადაც ძირითადი ევქარისტიული ფორმულარი იერუსალიმის პირველ ეპისკოპოს, მოციქულ იაკობს მიეწრება, ბუნებრივია სიწმინდის განახლების წესის მისთვისვე ატრიბუციაც. რაც შეეხება ბიზანტიურ ლიტურგიულ ტრადიციას, როგორც ვნახეთ, სინ გეოֆ-ო 89 და სხვა უადრესი ქართული წყაროები პირველ შეწირულ ძღვენთა მსახურებას მიაწერენ კესარიის მთავარ ეპისკოპოს ბასილის. საინტერესოა, რომ ზოგადად ბიზანტიური ლიტურგიების კონტექსტში სინ გეოֆ-ო 89 კურთხევანთა შორის უადრესია ატრიბუციის თვალსაზრისით, რადგანაც ყველა ადრეულ ბერძნულ ხელნაწერში, დაწყებული მე-7 საუკუნის ბარბერინის ევქოლოგიონიდან ბარბ. გრს 336 ვიდრე მე-12 საუკუნის მიწურულამდე, ხსენებული ლიტურგია ავტორობის გარეშეა მოცემული. ბერძნულ ევქოლოგიონებში მე-12-13 საუკუნის მიჯნაზე ჩნდება მითითებები ლიტურგიის ავტორებზე, უპირველეს ყოვლისა გერმანე კონსტანტინოპოლელსა და ბასილი დიდზე მოგვიანებით, მე-16 საუკუნიდან ეტაბორივად იზრდება ავტორობაზე პრეტენდენტების რიცხვი და მოიცავს ათანასე ალექსანდრიელს, ეპიფანე სალამინელს, პაპ აგათონს, გრიგოლ ნაზიანზელს და სულ ბოლოს გრიგოლ დიდს. ევქოლოგიურ წყაროებში ამ დამაბნეველ მრავალფეროვნებას შესანიშნავად გადმოსცემს მე-16 საუკუნის ერთი სლავური ხელნაწერის ზედწარწერა, ბან. 13 განგება საღმრთო მსახურებისა პირველ შეწირულთა, წმინდისა ღირსისა მამისა ჩვენისა ეპიფანე კვიპრელ მღვდელმთავარისა. სხვანი მიიჩნევენ მის შემქმნელად აგათონ რომის პაპს.
მთაწმინდელნი კი მიიჩნევენ მის შემქმნელად გრიგოლ რომის პაპს. მართლაც უადრეს ხელნაწერებს შორის, რომლებიც მე-15-მე-16 საუკუნეებით თარიღდებიან და გრიგოლ დიოლოღოს იხსენიებენ ლიტურგიის ავტორად, განსაკუთრებულ როლს სწორედ ათონური ხელნაწერები ასრულებენ, როგორიცაა დიონის 469 კუტლუმ 341 და სხვა. თუმცა რამდენიმე ათეული წლით ადრეული სინური ხელნაწერი, სიმგრ 1009 მის ავტორად გრიგოლს პაპს მოიხსენიებს. რაც შეეხება არაევქოლოგიურ წყაროებს, აქ ავტორების ქრონოლოგიური დიაპაზონი კიდევ უფრო იზრდება. უპირველეს ყოვლისა უძველეს ატრიბუციებს შორის არის ბასილი დიდი. მაგალითად მე-11 საუკუნეში ნიკიტას თითატი მას სწორედ ბასილი დიდის კალამს მიაწერდა. ამავე საუკუნის ბიზანტიური ლიტურგიული კომენტარი პროთეორია თოდორე ნიკოლოზ ანდიდელებისა გადმოგვცემს, ზოგი მას იაკობ მოციქულის ქნილებად მიიჩნევს, სხვები პეტრე მოციქულისა. სხვანი კი სხვა ავტორებს ასახელებენ. მე-15 საუკუნეშიც კი სვიმეონ თესალონიკლეს უჭირს ავტორის დასახელება და ზოგადი ტენდენციის კვალობაზე აცხადებს, რომ პირველშეწირული ცხენის ლიტურგია უეჭველად სამოციქულო წარმოშობისაა. როგორც ვხედავთ, ლიტურგიული და ასევე არალიტურგიული წყაროები, რომელთაგანაც მხოლოდ მცირე ნაწილი დავიმოწმეთ, ერთსულოვანი არიან ორ საკითხში. არ არსებობს ერთი და მკაფიო აზრი პირველშეწირულ ცხენთა ლიტურგიის ავტორობის შესახებ. გრიგოლ დიოლოღოსის სახელი კი ამ ლიტურგიას მხოლოდ მე-15 საუკუნიდან მოყოლებული ებმის. როგორ დაუკავშირდა რომის პაპის სახელი ბიზანტიურ ლიტურგიას? შელტოვის აზრით საქმე გვაქვს პეტრეს ლიტურგიის სახელით ცნობილი რომაული კანონის ბერძნულ თარგმანთან. ზოგიერთ ათონურ თარგმანში ხსენებული წესი გრიგოლ დიოლოღოსის სახელით არის შესული. მას შემდეგ კი რაც რომაული კანონით ექვარისტიის შესრულება დავიწყებას მიეცა, ამ ხელნაწერთა მეშვეობით სახელი უნდა გადასცემოდა, ბასილისა და ოქროპირის შემდეგ უსახელოდ დარჩენილ მესამე, პირველშეწირულ ცხენთა ლიტურგიას. ალექსოპულოსი ატრიბუციის საფუძვლებს ბერძნულ-ლათინურ კონტროვერსიაში ხედავს, რომის ეკლესიაში დღემდე არსებობს პრაქტიკა დიდი პარასკევის არალიტურგიულ დღეს შენახვისა და ამ დღეს წინასწარ-კურთხეული ცხენით ზიარებისა. რადგანაც ზოგიერთ ძველ რომაულ საკრამენტარიუმში კურთხევანი, ეს წესი გრიგოლ დიდის სახელს უკავშირდება, ბერძნებს ლათინებთან დისპუტის ფარგლებში სწორედ მისთვის უნდა მიაწერათ დიდი მარხვის არალიტურგიულ დღეების სიწმინდის განახლების ლიტურგიაც. პარენტის აზრით კი ლეგენდის საფუძველი კონსტანტინოპოლური სინაქსარების გვიანდელი ინტერპოლაციაა, სადაც პაპი გრიგოლი მოიხსენიება რომში სიწმინდის განახლების წესის დამამკვიდრებლად. მკვლევარის შენიშვნით ეს ცნობა, გარდა იმისა, რომ გვიანდელი ბერძნული სვინაქსარების მიერ ადრეული ცნობების სახეცვლილებაა, თავად რომის ეკლესიასთან მიმართებაშიც ისტორიულად გაუმართლებელია. მართლაც უადრეს კონსტანტინოპოლურ სინაქსარებში, მათ შორის გიორგი მთაწმინდელისეულ ქართულ თარგმანში, გრიგოლ დიდის შესახებ სრულიად საპირისპირო ინფორმაციაა მითითებული, რომ მან არათუ პირველშეწირულ ცხენთა ლიტურგია, არამედ მარხვის დღეებში ევქარისტიული ლიტურგია დაამკვიდრა რომში, ხოლო ამას წაიტყვიან ვითარმეთ სრულისა ჟამისწირვის აღსრულება იწმიდათა დღეთა მარხვისათა ამან განუწესა ხრომთა, რომელი იგი ვიდრე აქამდე უპყრიათ მათ. მიუხედავად იმისა, რომ ბეჭდური წიგნების წყალობით კანონად ქცეული ლეგენდის წარმომავლობის შესახებ მოსაზრებები განსხვავებულია, თავად ფაქტი, რომ პირველშეწირულ ცხენთა ლიტურგიის გრიგოლ დიდისადმი ატრიბუციის ისტორიულობის მტკიცება შეუძლებელია, ყველას მიერ გაზიარებულია.